და ამ ხანადობის ამცირდებას თუ არ დაესალმება თუ 10 ადამიანს გამიძლია იქნება ამ ხანადობიდან 11 არის დევნთა საცხოვრებელში გამოსებული ბინადრობს ეს იყო პირველი თანამონაწილეობა ფინანსური თანამონაწილეობა თუ მონაწილეობისთვის ამის შემდეგ ამ ხანადობების ქსელის დაფუძნება 20-ვე ამ ხანადობის შექმნათ ქსელიო მაგრამ ამისთან ასე და 80000 ზუთან გაწובה ბიუჯეტში კორექტირება შეიძლება დღეს იყო შემაჯამებელი ანგარიში პროექტის ხელშეკრულება საკუთარ ამხანაგების გამოყენებისთვის რომელიც დაფინანსებული იყო კაეროს გამოყენების პროგრამის ხელშეკრულების განხორციელება დღეს ამხანაგების თავმჯდომარეზე თვითმმართველობის წარმომადგენლებს შორის მიმდინარეობს დისკუსია და შეჯამება იმ შედეგებს ასაც მიმოაწია ჩვენ პროექტის ბაზაში 42 ბინათმსაკუთრე და ამხანაგობა დაფუძნდა აქედან 22 ბინათმსაკუთრე ამხანაგობა კალოზუბიჩი და 20 ამხანაგობა პოჩი და ამხანაგობის უკვე აქვს მოწესრიგებული დოკუმენტაცია ყავთ ამხანაგობის თავმჯდომარეები რომელიც მიმართავენ თვითმმართველობას როგორც წითელი ხაზების დასაქმნელად ასევე პროექტის დასაფინანსებლად როდის ფარგლებში დაგუძნებული ამხანაგობებიდან 10 ამხანაგობა უკვე მიმართა ხელოსნობის მიერ წითელი ხაზების განსაზღვრისთვის და მათი მოთხოვნა გაუფრთხილდა ხოლო ერთ ამხანაგობას პროექტი დააფინანსდა რითაც ისინი განავითარებენ თავიანთ საერთო კონტექსტს ჩვენ გავაკეთეთ პროექტი დაგვიფინანსდა 6000 ლარი ამ შემთხვევაში საწყისია 10% ესე იგი მოსახლეობამ უნდა დადოს შევაგროვეთ თანხა და თანა დაფინანსებით, ესე იგი მერის თანა დაფინანსებით ხდება ამ პროექტის გაკეთება და გავაკეთეთ პროექტი ამ ფასით და ეხლა ტენდერი გამოცხადდა და გვიკეთებენ სადარბაზოს მოწყობას. ეს ამ წელს, მომავალი წლისთვის კიდე მეტი თანხა გამოყოფილი, რომელიც მოხმარდება მთლიანად ამ ბინის კეთილ მოწყობას. დაახლოებით 56 ამხანაგობა აღირიცხა ჩვენ ბაზაში. აქედან ჩვენ წელს გვაქვს 120000 პროექტი, მიმდინარე პროექტები გვაქვს 8 ამხანაგობას უკეთდება სადარბაზოების კეთილ მოწყობა. მომავალ წლისთვის ბიუჯეტში გავითვალისწინეთ 200000 ლარი ამ კუთხით. მომავალი წლისთვის უკვე ჩვენ დაახლოებით კიდე 10 პროექტის შეგვემატება. რაც შეეხება მოსახლეობაში თვითშიგნების ამაღლებას, ამ კუთხით დიდი როლი ითამაშა არასამთავრობო საუნჯის ჩართულობამ. მოსახლეობა აქტიური გახდა, პასუხისმგებლიანი გახდა. ჩვენი მიზანია, რომ ქალაქი ზუგდიდი იყოს მოწესრიგებული. ავიანთ ამხანაგობის ოქმები და წესდებები, როგორც გაზსამიერებო უფრო მაღალ დონეზე მოხდა. ესე ამ საკითხი, რომ ის 10% დარჩა, რომ რაღაცა მაინც